Sagamom Shudobis Etherchia, Guri Sakhalian Bebis Studiashi, Tkventvis Georgi Dolize Mushaobs. Ureksa da Shromashi Mdebare Usakhelo Kuchebs, Guri Sada Chire Sakhelzodebebi Mienicha. Amasan dakavshirebit Ozurgetis Sakrebulos, Biuros Tomaze Shetampomen. დღეს ოზურგეთის მუნიციპალიტეტის საკრებულოს ბიუროს ხდომაზე დღის წესრიგით გათვალისწინებული 4 საკითხი განიხილეს. Სულ მალე დაბა ურექში და სოფელ შრომაში მდებარე ქუჩებს გურიისა და ჩირეს სახელი მიენიჭებათ. ასევე დეპუტატებმა იმსჯელეს მუნიციპალიტეტის ტერიტორიაზე სააგიტაციო მასალების განთავსების თაობაზე. Ozurgetis municipalitetis sakrebulos khdoma khval 3 aprils gaimarteba, sadats deputatebi am da sva mimdinare sakitkhebze imsjeleben. Ozurgetis municipalitetis sakrebulos biurom ganikhila dges 5 sakitkhi, romelis unda isakhos morigis khdomis dges tsesrikshi. Matshoris iqo saagitatsio masalebis gantavsebis taobaze, anu sad sheileba saagitatsio masale plakatebi da mzgausi masalebi gantavses khalakis territoriaze shualdura chemtan dakavshirebit, aseve 2 sakitkhi sheekheboda სახელდებას კუჩის კონკრეტულად დაბაურექში და შრომის ადმინისტრაციულ ერთეულში უსახელო კუჩებს მიენიჭა დაბაურექში გურიის კუჩა, ხოლო შრომაში ჩირეს კუჩა. ფოთის სპორტში ნატოს მუდმივი მოქმედი მეორე საზღვაო შენაერთი შემოვიდა. მეორე საზღვაო შენაერთი შემადგენლობაში ნიდერლანდების სამეფო საფლაგმანო ხომალდი და თურქეთის, ბულგარეთის და რუმინეთის ხომალდები შედის. ნატოს ხომალდები და საქართველოს სანაპიროს დაცვის 2 ხომალდი დიოსკურია და ოჩამჩირე ერთობლივ წურთნებს ჩაატარებენ. მასალა ტელეკომპანია მეცხრე ტალღა მოგვაწოდა. ფოთის სპორტში ნატოს მუდმივი მოქმედი მეორე საზღვაო შენაერთი შემოვიდა. Შენაერთის შემადგენლობაში ნიდერლანდების სამეფოს საფლაგმანო ხომალდი და თურქეთის, ბულგარეთისა და რუმინეთის ხომალდები შედის. ნატოს მუდმივ მოქმედ მეორე საზღვაო შენაერთს კომოდორი ბაუდევაინ ბუცი ხელმძღვანელობს. ნატოს ხომალდები და საქართველოს სანაპირო დაცვის 2 ხომალდი დიოსკურია და ოჩამჩირე ერთობლივ წრთნებს ჩაატარებენ. დახვედრის ცერემონია სანაპირო დაცვის დეპარტამენტის დირექტორი, პირველი რანგის კაპიტანი თემურ კვანტალიანი. Polonetis elchi sakartveloshi NATO samekavshireo ofisis adgilobrivi khelisuflebis aromadgenlebi da samegrelo zemosvanetis gubernatori Aleksandre Mozerelia daetsrnen vizitis farglebshi komodori sakartvelos sanapiro datsvis khomtsqvanel shekhvdeba aseve gaimarteba samushao shekhvodrebi kulturuli da sportuli ghonizziebebi მისახმებელია რომ 2018 წლიდან გაურ მაგდამს გავსი ვიზიტების შეერებასაც თან ახლავს ერთობლივი წხნები ეს წარმოადგენს ალიანსისგან ჩვენ ეკონომიკურ ხარდაჭერას მნიშვნელოვან პოლიტიკურ გზავნილს, ხოლო პრაქტიკული კუთხით ხელს უწყობს სანაპირო დაცვის შესაძლებლობების გაძლიერებას, პერსონალის კვალიფიკაციის ამაღლებას და აძლიერებს ნატოსთან ჩვენ თავისუფლებას. ყოველივე ეს კი ემსახურება საქართველოს ნატოში ინტეგრაციის პროცესს. ვაგრძელებს საინფორმაციო გამოშვებას. Дроа вибрძолოთ რომ აღარ ვიგლობოთ. გუშინ თბილისში სამშენებლო სამუშაოებზე 2 მუშის დაღუპვის ფაქტთან დაკავშირებით საპროტესტო აქცია მიმდინარეობდა. მოქალაქეები, რომლებიც შრომის უსაფრთხოების დარღვევას აპროტესტებენ და ამხრივ სახელმწიფოს რეგულაციების გამკაცრებას თხოვენ, აქციას ინციდენტის ადგილს ჭავჭავაძის ნომერ 5-თან მიმდინარეობდა, სადაც აქციის მონაწილეებმა საავტომობილო გზა ცალმხრივად გადაკეტეს. ცოტა ხანში კი გზის სრულიად გადაკეტვისას ადგილზე მობილიზებულმა პოლიციამ წინააღმდეგობა გაუწია. Ამ ფაქტს პოლიციასა და აქციის მონაწილეებს შორის დაპირისპირება მოხდა, რა დროსაც სამართალდამცავებმა აქციის 6 მონაწილე დააკავეს. მათ შორის იყო საიას იურისტი ვახუშტი მენაბდე. დაკავებულები იმავე ხამის გაათავისუფლეს. Arasamtavrobo da sametsniero organizatsiebis kulebis mikhedvit sursatchi sunelebchi saqopatskhovrebo nivtebchi satamashoebisa da tavad bavshvebis sisxlshi tqvis magali shemtsveloba gamovlinda. Chatarebulma analizma samsheneblo masalebshi dasashvebze 256 jel meti tqvis shemadgenloba aghmuachina. Problema gamovlinda bavshta satamashoebis gansakutrebit asatsqobi fazlebis satamasho mankanebisa da matareblebis analizis dros. Rat sheekheba sakvebs tqvis magali shemtsveloba sunelebshi gansakutrebit ki qvitel ყვავილში გამოვლინდა. საქართველოში დღეს მიწისძვრა მოხდა. დედამიწის შემსწავლელ მეცნიერებათა ინსტიტუტის სეისმური მონიტორინგის ეროვნული ცენტრის ინფორმაციით დღეს თბილისის დროით 12:30-ზე რაჭაში ქალაქ ონთან 3.4 მაგნიტუდის მიწისძვრა მოხდა. მიწისძვრის ეპიცენტრი ქალაქ ონიდან ჩრდილო-აღმოსავლეთით 3 კილომეტრში სოფელ ნაკიეთში დაფიქსირდა. Კომპანია Major Oil-მა ქუთაისში მორიგი ფილიალი გახსნა. საქართველოში კომპანიისთვის ეს რიგით მეორე ლოკაციაა. პირველ ეტაპზე ქუთაისის ფილიალში 100 კაცი დასაქმდება, ხოლო კომპანიის ოფიციალური პირები აცხადებენ, რომ წლის ბოლომდე 500-ზე მეტი სამუშაო ადგილი შეიქმნება.
კომპანია მეიჯორელმა მომდევნო ფილიალი ქუთაისში გახსნა. საქართველოში კომპანიისთვის ეს რიგით მეორე ლოკაცია. პირველი ოფისი სააგენტოს აწარმოეს საქართველოში ინვესტიციების დეპარტამენტის ხელშეწყობით თბილისში 2016 წელს გაიხსნა, სადაც უკვე 6000-ზე მეტი თანამშრომელია დასაქმებული. სააგენტოს აწარმოეს საქართველოში ინვესტიციების მიმართულების წარმომადგენლის მხარდაჭერით კომპანია საქართველოში არსებულ საინვესტიციო შესაძლებლობებს სწავლობდა. Ინვესტიციების მიმართულების წარმომადგენლები დაინტერესებულ მხარეს სხვადასხვა ინფორმაციის მიღებასა და პოტენციურ პარტნიორებთან დაკავშირებაში ერთი ფანჯრის პრინციპით ეხმარებოდნენ. პირველ ეტაპზე ქუთაისის ფილიალში 100 კაცი დასაქმდება, ხოლო კომპანიის ოფიციალური პირები აცხადებენ, რომ წლის ბოლომდე 500-ზე მეტი სამუშაო ადგილი. დღეს ქუთაისში უკვე მეორე ოფისს ხსნის კომპანია მეიჯორელი, რომელიც არის ბიზნეს, ეგრეთ წოდებული ბიზნეს პროცეს აუთსორსინგის კომპანია, რომელიც დისტანციურად აწვდის მომსახურებას სხვადასხვა ძალიან მსხვილ კლიენტებს. ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანი არის მსგავსი ტიპის ინვესტიციები, რადგან მსგავსი ტიპის ინვესტიციები წარმოადგენს ქვეყნის პრიორიტეტს. განსაკუთრებულად მნიშვნელოვანი არის კომპანიის გახსნა ქუთაისში, რადგან ის პირველ რიგში დაასაქმებს 100 ადამიანს, ხოლო შემდეგ უკვე მოხდება 500-მდე ადამიანის დასაქმება და ეს ეხმიანება ზუსტად იმ ორ პრიორიტეტს, რაც სახელმწიფოს გააჩნია, ეს არის ინკლუზიური ზრდა, რაც ნიშნავს ძალიან მეტი ქართველი ადამიანის ჩართვას ეკონომიკის განვითარებაში და ეს მეორე, რაც არის რეგიონალური განვითარება და უკვე თბილისში შემდეგ კომპანია იქნება რეგიონში. ახალგაზრდა ვეტერინარი, რომელმაც თბილისში ვეტერინალურ კლინიკაში მუშაობას თავის სოფელში დაბრუნება და მთაში ადგილობრივებისთვის ვეტერინალური მომსახურების გაწევა არჩია. პროექტი როცახა როცის ფარგლებში ვეტერინარ გიორგი ციხელაშვილის ისტორიას გიამბობდა. ესეთი მიდგომა იყო, რომ რა ვეტერინარიაც, გამოდი იურისტი, გამოდი ბიზნესმენი. დიდი წინააღმდეგობის მიუხედავად მე მაინც გადავწყვიტე ვეტერინარობა და გავხდი ვეტერინარი და რაც ყველაზე მთავარია, დავრჩი ჩემს რაიონში, რომ ახალგაზრდები რომ სამთავრებენ ვეტერინარიას, ისინი მიდიან თბილისში და მუშაობენ კლინიკებში და არავინ არ ჩამოდის რეგიონებში. ეს რო ხავ როდესაც ადამიანთან მიდიხარ და რაღაცა ტკივა ექიმი როდესაც ხარ, ის თვითონ გეუბნება, რომ აი მარჯვნივ ტკივა, მარცხნივ ტკივა, თავი ტკივა. როდესაც ცხოველთან მიდიხარ, ის ვერაფერს ვერ გეუბნება. ის ერთ გამოხედვაში შენ უნდა მიხვდე რა აწუხებს და როგორ აწუხებს. აი ეს არის მთელი ვეტერინარის ჩემთვის ძირითადი ხიბლი. ვეტერინარი იმდენად მოთხოვნადი პროფესია გახდა, რომ დღეიდან რამდენმა ვეტერინარმაც არ უნდა დაამთავროს ვეტერინარული ფაკულტეტი, დასაქმების პერსპექტივა არის ძალიან დიდი. თვითონ დმანისის რაიონში ახლავე შეგვიძლია 10-15 ადამიანი დავასაქმოთ თავისუფლად. და ყველა ახალგაზრდას მოუწოდებ, რომ აირჩიონ ეს პროფესია. ძროხა გადაურჩინეთ და მერე ისო. უკვე თავის სწავლებებზეც მირეკავდა, მერე წნევა მაქვდა ჩემს თონ მარა დალიოსო. ასეთი გახდა დღევანდელი საინფორმაციო გამოშვება. მე ახალი ამბები თვალდაგიბრუნდებით, მადლობთ ყურადღებისთვის.